მოდი ნახოთ, რას გეუბნებიან ამ ამ ოცანაში, რომელი რიცხვია გამონტოვებადი. გადახედოთ, აი, როგორც ხედავთ, გვაქვს ცხრილი რიცხვების და ერთ-ერთ უჯრაში არ წერია რიცხვი. მოდი გავყვეთ ამ ხაზს და ნახოთ რა რიცხვი შეიძლება იყოს აქ. 91, 92, 93, 94, 95, 96, 97, 98, ესე იგი შემდეგი უნდა იყოს 99. ესე იგი მოდი შევძეროთ აქ 99. ანუ ესე იგი ვიცით, რომ 98-ის შემდეგ და 100-ს წინ არის 99. შეგამოწმოთ. სწორიაophile. კარგი, გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. რომელი რიცხვია გამოტოვებული? ესე იგი, გოინტერესებს რეალურად 114-ის შემდეგ რა რიცხვი მოდის და 116-ამდე რა რიცხვია? მცოდი ეს ერთითა იგივე რიცხვი იქნება. 14-ის შემდეგ რა რიცხვი მოდის? 15, ხო? იგივეა ზუსტად 114-ის შემთხვევაშიც. მოდი, შემდეგი რიცხვი 115. თეგი ეს პასუხიც არის სწორი. ძალიან კარგი. შემდეგი, რომელი რიცხვი მოცდევს 117-ს? ისევ შემარტივისთვის გავიხსენოთ ჩვეულებრივად 17-ს რა რიცხვი მოცდევს, როცა ვითვლით ხო, 16, 17, 18. მაშინ 117-საც უნდა მოცდევდეს რიცხვი 118. შეამოწმოთ. ესეც სწორია. ახლა შემდეგი. ისო გვაქვს რაღაც ცხრილი და გვაკითხებიან რომელი რიცხვია გამოტოვებული. აა როგორც ხედავთ, აი აქ არის ის უჯრა, რომელიც ცარიელია. то мы сейчас обсудим логику рад გავყვეთ ისე შეგვიძლია დავთვალოთ ან უბრალოდ გავეხსენოთ рамод 18-ის შემდეგ 18-ის შემდეგ მოდის 19 ან 20-მდე რა არის 20-მდე არის 19 მაშინ 118-ის შემდეგ იქნება 119 ძალიან მარტივად ესე იგი ეს უნდა იყოს 119 შევამოწმოთ ესეც სწორია და ამ ამ მოსანის ბоло ბоло нацили რომელი რიცხვია გამომდევებული 100 შემდეგ რა განს შემდეგ 102, 103, 104 და ასე შემდეგ. ჩვეულებრივ შემთხვევაში 0-დან არ ვიწყებთ ხოლმე დათვლას, მაგრამ ამიტომ მოਤੀესე შევხედოთ. 2-омდე რა რიცხვი არის? 2-омდე არის 1, ხო? მაშინ 102-омდე იქნება 101. ნახოთ. და ესეც სწორი. ჩვენ როჩ შევასრულოთ ამას.